ქვეყნის ღალატისთვის საქართველოს მოქალაქეების ეგრეთ წოდებული შავი სიით სტრასბურგში ჩასული ზურა გირჩი ჯაფარიძე მის მხარდამჭერებს სასტუმროს ნომრიდან არწმუნებს, რომ პარტნიორებთან მუშაობას დღეიდან აქტიურად იწყებენ. ჯაფარიძემ პირდაპირ აღიარა და დაანონსა ისიც, რომ ევროპარლამენტი მორიგი რეზოლუციის მისაღებად ემზადება. ტექსტის შესათანხმებლად კი ქართველი რადიკალებიდან ევროპელმა ბიუროკრატებმა ჯაფარიძე გვარამია თბილისიდან სტრასბურგში ჩაიყვანეს. რადიკალური ოპოზიციისა და მათი ევროპელი ლობისტების მოთხოვნები უცვლელია. პერსონალური სანქციები საქართველოს მოქალაქეებს, ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმება და ხელახალი არჩევნები. 13-ში ევროპარლამენტში გადის რეზოლუცია საქართველოზე და როგორც დაახლოებით ერთი კვირის წინ პასეს შემთხვევაში, საპარლამენტო ასამბლეის შემთხვევაში, აქაც თხოვესო ჩამოსულიყავით, გავდივართ და პროექტებს ვნახავთ, რა ტექსტები არის. ერთი დრაფტი გვაქვს, ის ნანახი ელექტრონეთას გამოგვიგზავნეს. მოგვიანებით კი გვარამია ჯაფარიძემ მათ მოკავშირე ევროპარლამენტარებთან ერთად ცარიელ დარბაზში ერთობლივი ბრიფინგიც გამართეს. კონკრეტულად რა უსაფუძვლო მოთხოვნები იქნება გაჟღერებული საქართველოს წინააღმდეგ შექმნილ და შემდეგ ქართველ რადიკალებთან შეთანხმებულ მურიგ რეზოლუციაში. წინასწარი პროექტების მიხედვით მე-6 დოკუმენტიც წინა 5-ის მსგავსად სავარაუდოდ იგივე შინაარსითა და უარგუმენტო მოთხოვნებით იქნება წარდგენილი. თუმცა შინაარსზე უფრო საინტერესო რეზოლუციების პროექტების ავტორები არიან მირიან ლექსმანი, მაიკლ გალერი, რასა იუკნევიჩიენე. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის უცვლელი ლობისტები უცვლელი ტექსტებით საქართველოსთან შანტაჟის ენით საუბარსა და სანქციებით მუქარას არ წყვეტენ. ქართველი რადიკალების ევროპელი მოკავშირეები ამჯერადაც სააკაშვილის გათავისუფლებას ითხოვენ. ევროპარლამენტი მტკიცედ იმეორებს მოთხოვნას ჰუმანიტარული ნიშნით ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის დაუყოვნებლივ გათავისუფლების შესახებ ხაზს უსვამს, რომ საქართველოს მთავრობას ეკისრება სრული პასუხისმგებლობა ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლეზე, ჯანმრთელობაზე, უსაფრთხოებაზე და კეთილდღეობაზე და უნდა აიღოს პასუხისმგებლობა მისთვის მიყენებული ნებისმიერი ზიანისთვის. რეზოლუცია, რომელიც ხვალ სავარაუდოდ ევროპარლამენტში გავა სასამართლო განაჩენებით დადასტურებული დამნაშავე ექს-პრეზიდენტის გათავისუფლებასთან ერთად კიდევ ერთ აბსურდულ ჩანაწერს მოიცავს. რადიკალების ევროპელი ლობისტები ბიძინა ივანიშვილისთვის და მისი ოჯახის წევრებისთვის პერსონალური სანქციების დაწესებას ითხოვენ. მიუხედავად იმისა, რომ ეს მოთხოვნა 2022 წლიდან დღემდე საქართველოსთან დაკავშირებით მიღებულ ყველა რეზოლუციაში ჩაიწერა. წინამორბედ დოკუმენტებს კი არანაირი იურიდიული შედეგი არ ჰქონია. მაგალითად 2022 წლის 9 ივნის საქართველოში მედია გარემოსთან დაკავშირებით ევროპარლამენტმა რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტს 308 ევროპარლამენტარმა მისცა ხმა, წინააღმდეგი კი 218 იყო. ნაცმოძრაობის მოკავშირე ევროპარლამენტარებმა ამავე რეზოლუციაში დაამტკიცეს შესწორებაც, რომელშიც ევროპულ საბჭოსა და პარტნიორებს მოუწოდებდნენ ბიძინა ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციები განეხილათ. ავტორების მსგავსად უცვლელი იყო მოთხოვნების შინაარსი 2023-24 წლებში მიღებულ რეზოლუციებშიც. სიცრუესა და დეზინფორმაციებზე დაფუძნებულ რეზოლუციებს, რომ არანაირი ფასი არ აქვს, ეს რადიკალებს პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ შეახსენა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, მორიგი რეზოლუცია იქნება კიდევ ერთი დოკუმენტი, რომლის ერთადერთი დატვირთვაც დამარცხებული ნაცოპოზიციის პოლიტიკური დღის წესრიგის მხარდაჭერაა. დღემდე 5 რეზოლუცია დაამტკიცა საქართველოს შესახებ ევროპარლამენტმა და 5-ვე იყო ერთმანეთზე არასერიოზული და ეს არის მორიგი მე-6 არასერიოზული პროექტი, რომელიც დაინიცირდა ევროპარლამენტში. რა თქმა უნდა, ამ პროექტს ისე როგორც წინა რეზოლუციებს აქვს აბსოლუტურად არაფრის ფასი, ჩალის ფასი. ჩვენთვის გამომდინარე იქიდან, რომ ეს რეზოლუციები არ ასახავს იმ რეალობას, რომელიც არის შექმნილი ჩვენს ქვეყანაში. რეალობა არის ის, რომ საქართველოში ქვეყანა იმართება დემოკრატიულად, ოპოზიცია არის თავისი არსით ანტიდემოკრატიული, თუმცა თქვენ ხედავთ, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციებში აისახება ხოლმე მხარდაჭერა რადიკალური ოპოზიციის მიმართ, რადიკალიზმის მიმართ და იმ ყველაფრის მიმართ, რაც დღეს ასე მკაფიოდ აკრიტიკებს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენთვის ევროპარლამენტის რეზოლუციას არ აქვს არაფრის ფასი თავისი უსამართლო ბუნებიდან და შინაარსიდან გამომდინარე. ეს რეზოლუცია კიდევ ერთი დოკუმენტი იქნება ევროპარლამენტის მიერ მიღებული, რომელიც გამოიყენება ერთგვარად პოლიტიკური დღის წესრიგის შექმნის ინსტრუმენტად ოპოზიციისთვის. მეტი დანიშნულება ამ რეზოლუციას არ აქვს. ეს არის ევროპარლამენტის მხრიდან კიდევ ერთხელ გადაგდებული, ასე ვთქვათ, მაშველი ოპოზიციისთვის იმისათვის, რომ რაღაცაზე დაფუძნებით შექმნან დღის წესრიგი ქართულ მედია საშუალებებში.
რეზოლუციის ერთ-ერთ პროექტში ნაცლობისტები ქართული რადიკალური ოპოზიციისთვის მიუღებელი, კერძო მედია საშუალებების, მათ შორის პოსტივის ხელმძღვანელი პირების დასანქცირებასაც ითხოვენ. ქართული ოცნების წევრების თქმით, საქართველოსთან დაკავშირებით ევროპარლამენტს აქამდეც არაერთი უსამართლო და უსაფუძვლო დოკუმენტი მიუღია, რომელთა ერთადერთი მიზანი ქვეყნისა და ქართველი ხალხის დასჯა იყო. ჩვენ არაერთხელ გაგვიკეთებია განცხადებები მასთან დაკავშირებით, რომ სანქციები ვერ იქნება შემაჩერებელი, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის ინტერესს, ან ქვეყნის მომავალს, ვერანაირი სანქცია ვერ შეგვაჩერებს. ის კონკრეტული ბიუროკრატები, კორუმპირებული, გაბოროტებული ბიუროკრატები, ყველაზე არ მაქვს საუბარი, უბრალოდ გაგიჟებულები არიან, რომ მათ განიცხადეს მარცხი, ისინი დამარცხდნენ საქართველოში, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობამ უთხრა ამ კორუმპირებულ ევროპულ ბიუროკრატიას არა და მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება, მხარი დაუჭირა ქვეყანაში მშვიდობას, მხარი დაუჭირა იმას, რომ ქვეყანამ გააგრძელოს განვითარება, არ შეუერთდეს სანქციებს, ქვეყანაში არ გაჩაღდეს მეორე ფრონტი და არ მივიღოთ ის კატასტროფული მდგომარეობა, რაც დღეს უკრაინაში. შეგვიძლია ერთი რაღაც ვთქვათ, რომ რეალურად არის იმისი მზაობა, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე რადიკალ ევროპარლამენტარს, მათ შორის იმ ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებიც წეგან თქვენ ახსენეთ საგარეო მინისტრის სახით, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ ევროპარლამენტის ამოფარებ, ევროპარლამენტის რესურსის და შესაძლებლობის გამოყენებას საქართველოს იერიშისთვის, ამ ადამიანებს თუ არ ჩავთვლით, პრაქტიკულად ყველა ჯგუფში, თითქმის ყველა ჯგუფში არსებობს იმისი მზაობა, რომ ერთხელ და სამუდამოდ რაც შეიძლება მალე დაიხუროს არჩევნების თავი საქართველოსთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით წინასწარ რაზეა საუბარი, რა ჩაწერეს, თურმე არალეგიტიმური ვართ. ესე იგი 1,100,000-ზე მეტ ადამიანმა რომ ხარი დაგვიჭირა, ეს არ აინტერესებს ამათ ლობისტებს. ის რომ ევთოოდირი, რომელიც აკვირდებოდა და ათასობით ხალხი ყავდა იმის დასკვნა, რომ სამართლიანი არჩევნები იყო, ესეც არ აინტერესებთ, მაგრამ აინტერესებთ გვარამია, კიდევ ვინ არის უსამშობლო არ ჩასული კიდე ის ჩახტილი ჯაფარიძე და ამათი რაღაც ჩატანილი რაღაც მესიჯ ბოქსები და ვაშაძე კიდე ის ხო კალბურთის იმას რო ესწრებოდა რომ აქ რო შემოგვაპარა ინაუგურაციაზე ვიყავიო. აი ეს ჭიჭე ვაშაძე. სინამდვილე რა არის რომ ჩვეულებრივად დაფინანსებული არის ისევ როგორც დანარჩენ რეზოლუციები. საქართველოს და მისი მოქალაქეების დასჯის მოთხოვნით ევროპარლამენტი მორიგი რეზოლუციის მისაღებად ემზადება. ქართველი რადიკალების მონაწილეობით შექმნილ დოკუმენტის საბოლოო ვარიანტს ევროსტრუქტურა კენჭს ხვალ უყრის.